თავი მეექვსე. კვლავ შემოიკრიბა დავითმა ისრაელის ყველა რჩეული ვაჟკაცი. 30,000. ად გადაწავიდა დავითი იუდას ბაყალეში, მასთან მყოფ მთელ ხალხთან ერთად, ღვთისკიდობნის გადასატანად, რომელიც ცაბაოთ უფლის სახელით იწოდება, რომელიც ქერუბიმებზე ზის. ახალურემზე შემოდგეს ღვთისკიდობანი და გაიტანეს აბინადაბის სახლიდან გიბღაში. აბინადაბის ძეთ, ყუზას და ახიოს მიჰყავდა ახალი ურემი. გამოიყვანეს ურემი ღვთისკიდობანთან ერთად აბინადაბის სახლიდან გიბღაში. წინ ახიო მიუძღოდა კიდობანს. დავითი და ისრაელის მთელი სახლი უფლის წინაშე უკრავდნენ კვიპაროსის ხის ყველა საკრავით, ქნარებით, ჩანგებით, დაფთაბებით, ბოფხნებითა და წინწილებით. ნახონის კალომდე რომ მივიდნენ, ღვთისკიდობნისგან გაიწოდა ყუზამ ხელი დასაჭერად, რადგან კინაღამ გადმოაგდეს იგი ხარებმა. აღინთო უფლის რისხვა ყუზაზე და დასცა იგი ღმერთმა მისი უპატივცემულობის გამო და მოკვდა იქ ღვთისკიდობანთან. დამწუხრდა დავითი, რომ მოკლა უფალმა ყუზა. დღემდე ფერეც ყუზა, ყუზას განგმირვა ეწოდება ამ ადგილს. შეშინდა დავითს უფლისა იმ დღეს დათქვა: ჩემამდე როგორ მოვა უფლისკიდობანი? აღარ მოინდომა დავითმა უფლისკიდობნის გადატანა თავისთან დავითის ქალაქში და გითელი ყობე დედომის სახლისკენ მიაბრუნა. სამთვეს დარჩა უფლისკიდობანი გითელი ყობე დედომის სახლში და აკურთხა უფალმა ყობე დედომი და მთელი მისი სახლეული. ეუწყა მეფე დავითს: აკურთხა უფალმა ღვთისკიდობნის გამო ყობე დედომის სახლეული და ყველაფერი რაც გააჩნია. მაშინ წავიდა დავითი და სიხარულით გადაიტანა ღვთისკიდობანი ყობე დედომის სახლიდან დავითის ქალაქში. როგორც კი ექვს ნაბიჯს გაივლიდნენ უფლისკიდობნის მზიდველნი, მოზვერსა და ვერცს წირავდა იგი. მთელი ძალით ცეკვავდა დავითი უფლის წინაშე, სელი სეფოდით იყო შემოსილი. ყიჟინას სცემდნენ და საყვირებს აყვირებდნენ დავითი და ისრაელის მთელი სახლი ღვთისკიდობნის გადატანისას. როცა შევიდა უფლისკიდობანი დავითის ქალაქში, სარკმლიდან იმზირებოდა მიქალი, საულის ასული. დაინახა უფლის წინაშე მხტომელი და მროყველი მეფე დავითი და დამცირდა იგი მის გულში. მიიტანეს უფლისკიდობანი და დადგეს თავის ადგილზე შუა კარავში, რომელიც მისთვის გაშალა დავითმა. დააღავლინა დავითმა სრულად დასაწველი და სამშვიდობო მსხვერპლები უფლის წინაშე. დაასრულა დავითმა სრულად დასაწველი და სამშვიდობო მსხვერპლების აღვლენა და აკურთხა ხალხი ცაბაოთ უფლის სახელით. ისრაელის მთელ სახლს, ყოველ მამაკაცსა და ქალს საკვები ჩამოურიგა: თითო პური, ხორცის ნაჭერი და გამომშრალი ყურძნის ნამწყვარი, და გაბრუნდა ხალხი თავის სახლებში. დაბრუნდა დავითიც თავისი სახლეულის საკურთხებლად. გამოეგება მიქალი, საულის სასული და უთხრა: რარიკ გამოირჩეოდა დღეს მეფე ისრაელისა, რომელიც ისე გაშიშულდა თავისი მხევლების წინაშე, როგორც ერთი უგუნური ვინმე? უპასუხა მიქალს დავითმა: იმ უფლის წინაშე ვროკავდი, რომელმაც მამაშენსა და მთელ მის სახლეულს მამჯობინა და მართველად დამადგინა თავის ხალხზე, ისრაელზე. ამიტომაც სიხარულით ვიზეიმებ უფლის წინაშე. და რაც უფრო მეტად გავუგუნურდები და დაუმდაბლდები ჩემს თვალში და იმ ხევლების წინაშე, რომლებიც მიხსენე, მით უფრო დიდებული გამოვჩნდები. და არ ხოლია შვილი მიქალს, საულის ასულს სიკვდილამდე.